აი, ჩვენ ახლა ვნახავთ PowerPoint-ის ერთ-ერთ დამხმარე პროგრამას. ეს არის Microsoft Mouse Mischief-ი. რაც ისურად წავიკითხე თუ არა. არის უფასო, გადმოვწერთ ახლავე და დავაყენებ ჩვენს PowerPoint-ის პროგრამაზე. და აქეთან ახლა გადმოვწერთ ამ პროგრამას. აი, დავაჭიროთ აქ download. გადმოიწერა და დავაჭიროთ აქვე. გაიხსნება ინსტალაციის პატარა ფანჯარა, ვაჭერთ accept-ს. აქაც მოვნიშნავთ accept და ვაჭერთ install-ს. ეს ჩაიწერა, ახლა გავხსნათ PowerPoint-ი. так, როგორც ხედავთ, დაემატა ახალი კატეგორია, შევდეთ აქ. და აქეთან შეგვიძლია გამოვიყენოთ ეს დამატებითი ფუნქცია. ეს არის რომ შეგვიძლია ეს პრეზენტაცია უფრო ინტერაქტიული გავხადოთ. გავაკეთოთ ახალი სლაიდი. და გვაქვს სამი ვარიანტი. ნახოთ პირველი. პირველი არის კი არა პასუხის მქონე კითხვა ესეთი. აქ წერთ კითხვას, პირობითად ჩავწეროთ. სამწუხაროდ თვითონ პასუხებში ინგლისური ვარიანტი რჩება, როგორც ჩანს ამის შეცვლა შეიძლება. კითხვა შეიძლება გავხადოთ სწორი და არასწორი პასუხების მქონე, ანუ მოვნიშნავთ ამ სლაიდს, რომელიც გვინდა, შევდივართ აქ და წერთ და უთითებთ, რომელი არის სწორი პასუხი, თქვათ მეორე. ვნახოთ მეორე ტიპის კითხვა, გავაკეთოთ ახალი სლაიდი და გავაკეთოთ მრავლობითი არჩევანის მქონე კითხვა, შეიძლება იყოს თქვათ 3 კი არჩევითი პასუხი 6 და ასე შემდეგ. თქვათ იყოს 4, ხო? აქაც ასე ვიწერთ კითხვას. და არჩევით პასუხებში, როგორც ხედავთ, შეგვიძლია ტექსტის დავწეროთ ან სხვა ტიპის ობიექტი გამოვიყენოთ. მე პირობითად ჩამოვწერ. და აქაც შეგვიძლია დავტოვოთ ეს კითხვა ესე როგორც არის, ან მივუთითოთ სწორი პასუხი რომელია. გავაკეთოთ კიდე ერთი, თქვა თავიყოთ 10, არჩევითი პასუხი. და აქაც ერთ-ერთი მივუთითოთ როგორც სწორი პასუხი. კი ბატონო. შემდეგი სლაიდი გავაკეთოთ და ნახოთ ბოლო მესამე ტიპის კითხვა, ეს არის კითხვა, სადაც მოსწავლეს შეუძლია რომ დახატოს თავისი პასუხი. დავწეროთ პირობითად ეს 4. და აქ როგორც ხედავთ, სწორი არასწორის მითითება შეიძლება. რისკში სულ ეს არის და იმისთვის რომ ჩაერთოს ეს ინტერაქტიული პრეზენტაცია უნდა შევიდეთ, უნდა ჩავწეროთ პრეზენტაცია აქედან, ანუ ჩვეულებრივად რომ ჩავწეროთ slide show-დან არ ჩაერთვება, უნდა გამოვიყენოთ ეს და მოდით ნახოთ. ეხლა ჩაერთვება. ავტომატურად მთლიან ეკრანზე ერთვება. და სანამ პრეზენტაცია დაიწყება, მასწავლებელმა თავისი მაუსი უნდა მიიტანოს ამ სტაფილოსფერ ოთხკუთხედში და ენტერს დააჭიროს, რათა დააფიქსიროს თუ რომელი არის მისი მაუსი. აქვე აღნიშნავ, ჩვენ ბოლომდე ალბათ ვერ ვნახავთ ამ პროგრამის ფუნქციებს, იმიტომ რომ გვაქვს მარტო ერთი მაუსი. და ამ პროგრამის იდეა ის არის რომ გამოიყენოთ რამდენიმე მაუსი ერთი თქვენი და მოსწავლეებს ქონდეთ თავისი მაუსები და შეძლოთ ამ ინტერაქტიული პრეზენტაციის გამოყენება. მაგრამ სამძაც შევძლებთ, ჩვენ შევხედავთ რა ფუნქციები აქვს ამ პროგრამას. მივიტანეთ მაუსი მასტერებს და ვაჭერთ enter-ს. შემდეგ ქიჩევთ მოსწავლეები როგორ იმუშავებენ ინდივიდუალურად თუ ჯგუფურად. მოიეთ აუჩოთ ინდივიდუალური. და რომ თამაში დაიწყოს, მოსწავლემ უნდა დააჭიროს ამ თავისი მაუსით ამ ღილაკს. და აქვე აღნიშნავ, რომ მასწავლებელი ქვემოთ თუ ჩამოიტანს თავის მაუსს, აქ გამოჩნდება ამ სლაიდის მართვის პანელი, ასე ვთქვათ. ამას ჩვენ მერე ვნახავ, ჯერჯერობით აქტიურის არის ორი ღილაკი, ეს უკან დაბრუნება და შემდეგი სლაიდის ნახვა. ახლა მოსწავლის მაუსით დავაჭიროთ აქ. ხო, დავაჭირეთ და ახლა გადავიდეთ მასწავლებლის გადადის შემდეგ სლაიდზე.
ახლა მოსწავლეს შეუძლია რომ ამ კითხვას რაც იქნება ხო ამ არჩევითი ორი პასუხიდან დააჭიროს ერთ-ერთს. აქ შეგვიძლია თავიდან ჩავთოთ სლაიდი რომ მოსწავლეების პასუხები თქვათ რაც ჰქონდათ. ის წაიშლება და თავიდან ჩავრთება ეს სლაიდი. შეგვიძლია წამზომი ჩავთოთ. თქვათ 1 წუთი ექნება დრო რა უპასუხონ. შეგვიძლია დააპაუზოთ. ან მოსწავლეების მაუსები აღარ იქნება აქტიური. და ასევე შეგვიძლია ვნახოთ პასუხები. მოდით ისევ ჩავრთოთ მოსწავლეების მაუსები და დავაჭიროთ თქვათ პირველს, ხო? დაგვიჩვენა პასუხები. თქვათ პირველი პასუხი მონიშნა 1-მა, მეორე 0-მა, ხო, 9-ია. დაგვიჩვენებს რომ 0-მა. Ну, ეს არის მესამე პასუხი, მაგრამ ეს პასუხი არ არის, ხო? და აქედან შეგვიძლია ეს პასუხები გამოვაჩინოთ, ან ისევ დავამალოთ, ხო? ხლა გადავდოთ შემდეგზე. აქაც შეგვიძლია ისევ წამზომის ჩართვა. ისევ შეგვიძლია მაუსები დავბლოკოთ რაღაც დროის განმავლობაში. ან თუ შეგვიძლია პირდაპირ სწორი პასუხი ვაჩვენოთ, ხო? მოდით ახლა რესტარტი მივცეთ ამას. და მივცეთ და სწორად ვაპასუხოთ ამ კითხვაზე, ხო? როდესაც ყველა მოსწავლე უპასუხებს, ნუ აქ მარტო ერთ მაუსს ვიყენებ დამატებით, მაგიტომ ეგრევე გამოჩნდა. და როდესაც ყველა მოსწავლე უპასუხებს, გამოჩნდა ეს პატარა პანელი და გვიჩვენებს რა პასუხები იყო მონიშნული და რამდენჯერ და ასევე პირველმა ვინ უპასუხა სწორად. ამასაც გვიჩვენებს. გავაგრძელოთ. თქვა ჩავრთოთ წამზომი ისევ. მოსწავლეები ფიქრობენ, კითხულობენ კითხვას და ირჩევენ პასუხს. თქვა თავიღოთ ისევ არასწორი პასუხი. ეხლა აქ თუ ლედო დახატონ არჩევენ ფერს. და შემდეგ აქ შევძლიათ დახატონ და წაშალონ. თავის დახატული. კი ბატონო. აქაც შევძლიათ ამზომი ჩავრთოთ და გავაგრძელოთ. და ესე თავდება, ხო? ხა დავხურავთ ამას. Ну, в принципе, შეიძლება ეს ზოგადად მიმოვიხილეთ, ცოტი აქ. იქნება კიდე სხვა დამატებითი ფუნქციები და მადლობა ყურადღებისთვის.